რესპუბლიკელები მთავრობას მიმართავენ დაუყოვნებლივ შეუწყდა საპატრიარქოს დაფინანსება. საპატრიარქოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით პარტია სპეციალურ განცხადებას ავრცელებს. მიმართოში ხელისუფლების მხრიდან პროცესებში ჩარევასა და საპატრიარქოსთვის გამოყოფილ გაზრდილ დაფინანსებაზეა საუბარი, რომლის მიზნობრიობაც არ ჩანს. რესპუბლიკელები ხელისუფლებისა და ეკლესიის არაჯანსაღდამოკიდებულებაზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ ამაზე მეტყოლებს პრემიერის განცხადებაც, რომელიც კვირიკაშვილმა დეკანოს გიორგი მამალაძის დაკავებაზე გააკეთა. პარტიაში ამბობენ, რომ ეკლესია პოლიტიკისაგან ვერ გათავისუფდა. რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი თამარ კორძაია გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. საღამოშიდობისა, ქალბატონო თამარ, თუ შეიძლება და შეგიძლიათ კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ, რა არის ამ მოთხოვნის და მიმართვის საფუძველი? რესპუბლიკურმა პარტიამ დღეს ხაზი გაუსვა იმას, რომ ინსტიტუციებში არსებულმა პრობლემებმა გამოავლინა თავისი თავი. ანუ ორგანიზაციული პრობლემები გამოჩნდა საპატრიარქოში, ეკლესიაში და ჩვენი განცხადება სწორედ მიზნად ისახავს ამ პრობლემებზე საუბარს და მათზე მათი გადაჭრის გზების მოძიებას. ეხლა რა გამოავლინა ამ პრობლემამ და ნამდვილად არავის რწმენის თავისუფლებას და არც ერთ წესიერ და პატიოსან სასულიერო პირს ჩვენ არ ვეხებით. საქმე ეხება ზუსტად იმას, რომ დეკანოს მამალაძის წერილმა სააშკარაოზე გამოიტანა ყველა ის პრობლემა, რაზეც ყველა ჩუმად საუბრობდა. ამაზე არ არსებობდა ღია დისკუსია. ყოველთვის ტაბუდადებული თემა იყო ეკლესიასთან დაკავშირებით არსებული პრობლემები. მე შეგახსენებთ, ჩემი პარლამენტის წევრობის დროს მე მაშინ ერთხელ კი ადრე გავაჟღერე ინფორმაცია, რომ საპატრიარქოსთვის ბიუჯეტიდან გადაცემული თანხების გამჭვირვალობა უნდა იყოს უზრუნველყოფილი. მაგრამ ეხლა შემიძლია ვთქვა მეტი. საპატრიარქო არის ორგანიზაცია, რომელიც ძალიან დიდ გავლენას ახდენს საზოგადოებრივ აზრზე, ამიტომ იქ მიმდინარე მანკიერ პროცესებზე აუცილებლად უნდა იყოს საჯარო დისკუსია და რესპუბლიკელები ვთვლით, რომ კარგია, რომ დაიწყო საჯარო დისკუსია ამ საკითხებზე და მიგვაჩნია, რომ ყველა ორგანიზაციამ უნდა გაუძლოს იმ წნეხს, რაც შეიძლება ამ თემას ახლდეს ზოგადად და ეს დისკუსია უნდა გაგრძელდეს. ეხლა რატო ვთვლით, რომ ხელისუფლების გავლენა დიდია ეკლესიაზე? ეს კონკორდატი დადგეს პირველ რიგში იმას, რომ კომპენსაციის სახით შეიძლება რაღაც ქონება, ფულადი სახსრები გადაეცეს ეკლესიას და ამას არავინ არ ეწინააღმდეგება. ამის ინიციატორები თავის დროზე იყვნენ დავით ბერძენიშვილი და რესპუბლიკელები. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ამ კომპენსაციამ მიიღო დაუსრულებელი სახე. ეს გახდა დაფინანსების ფორმა, რასაც ვეწინააღმდეგებით და ამ დაფინანსებას ყველა ხელისუფლება ყოველ ჯერზე ზრდის. ჩვენთვის ეს მიუღებელია, იმიტომ რომ აბა ვკითხოთ საქართველოს მოქალაქეებს, 200 მილიონზე მეტი ლარი მხოლოდ ფულადი თანხით რო უკვე კომპენსაციის სახით მივეცით ჩვენ ეკლესიას, კიდევ ვთვლიან თუ არა ამის გაგრძელება საჭიროდ? აბა მილიონობით კვადრატული მეტრი მიწა როგვა გადაცემული, აი ეს თუ არის თუ არა ეს საკმარისი კომპენსაციის სახით? ასევე არ ვსაუბრობთ იმაზე, რომ 100-ზე მეტი შეფესე და არაკომერციული იურიდიული პირი აქვს შექმნილი საპატრიარქოს და მასაც ასევე აძლევს ადგილობრივი თუ ცენტრალური ხელისუფლება დაფინანსებას. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვამბობთ, რომ ეს დაფინანსება, ეს სარგებელი, რასაც ერთი შეხედვით თითქოს მარტო ეკლესია იღებს, ურთიერთ სარგებელია საერო და სასულიერო პირების, რომლების ბოროტად იყენებენ ამ შესაძლებლობას. ამაზე საუბრობს დეკანოზი მამალაძე პატრიარქთან მიწერილ წერილში და ეს ხომ იყო ტაბუდადებული თემა, ამაზე ხო არავინ არ საუბრობდა. გაიხსნა ეს თემა და მოდით ვილაპარაკოთ და შევწყვიტოთ, უნდა ჩავჭრათ ის ყველა სამართლებრივით უკანონო შესაძლებლობა, რომელიც არაკეთილ სინდისიერ თანამდებობის პირს თუ სასულიერო პირს აძლევს ამ შესაძლებლობების ბოროტად გამოყენების შანსს. ბატონო, თქვენს განცხადებას ქალბატონო თამარ უმრავლესობაში საკმაოდ ისეთი მწვავე რეაქცია მოყვა, მინდა რომ მოვისმინოთ ჩვენ ეს კომენტარი. კი ბატონო, მოისმინოთ. პრობელია ეს დამოკიდებულება, ხშირად ქართული ოცნება ღებულობდა შენიშნებს ასეთი ასოცირების გამო კოალიციურად ჩამოყალიბებული ერთობის გამო, სწორედ იმ დამოკიდებულების ფონზე, რასაც რესპუბლიკური პარტია პერიოდულად გამოხატავს. კატეგორიულად არასწორი მგონია დამოკიდებულება, იმიტომ რომ ეს არ არის დამოკიდებულება მხოლოდ
არსებული თხის რაღაცა თხის წესრიგიდან გამომდინარე. Მე ვფიქრობ, რომ არასწორია. Ასეთი შეხედულება სახელმწიფოს ინტერესების პრიზმიდან გამომდინარე და კატეგორიულად ვიბეორებ ხაზგასმით არანაირი პოლიტიკური პრიზმა ამაში არ უნდა არსებობდეს. Მოკლედ რომ უპასუხოთ თუ შეიძლება. Რა თქმა უნდა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ბატონ ვოლსკის იმასთან დაკავშირებით, რომ დაადასტურა ის, რომ ჩვენ ყოველთვის ლაპარაკობდით ამ პრობლემებზე რესპუბლიკელები. ეხლა რაც შეეხება იმას, ბატონმა გიამ დღეს ამ კომენტარით დაადასტურა ის, რომ ნამდვილად გავლენების დაკარგვა არ სურთან, ვერ გაიაზრეს, რაზე ვლაპარაკობთ. ჩვენ არ ვებზით წვენას, ჩვენ არ ვებზით პარტიოსან სასულიერო პირებს. საქმე ეხება მანკიერ პრაქტიკას და გავლენების დაკარგვა რო არ სურს არც ერთ ხელისუფლებას და ეკლესიის რესურსს რო ყველა არჩევნებზე კარგად იყენებენ, აი ეს დასტურდება ამ კომენტარით. კიდევ ერთი ხალხთანა თამარ, თქვენ დღეს განცხადება გააკეთეთ პრემიერ-მინისტრისა და მეუფე იაკობის ახლო ურთიერთობაზე. რას გულისხმობთ, რის საფუძველზე აკეთებთ ასეთ განცხადებას? იცით რა, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და ჩვენ ინფორმაციით ეს ისინი არიან ძალიან ახლო, ასე ვთქვათ, ურთიერთობაში და თუ ეს ასე არ არის, მაშინ პრემიერ-მინისტრმა თქვას, რომ ეს ასე არ არის. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჩვენ ასევე ვეყნობით საჯარო განცხადებებს და როგორც ჩანს საჯარო განცხადებებიდან მეუფე იაკობი ზუსტად იმავე ინფორმაციას ავრცელებს და იმ პოზიციაზეა, რაზეც საჯარო ხელისუფლება და პროკურატურა, ხოლო სასულიერო პირების მეორე ნაწილი სხვა პოზიციას გამოხატავს. ამიტომ საჯარო და ძალიან ხელის გულზე დევს ეს პროცესები ჩემი აზრით და თქვენ მაყურებელს ამის გარჩევა არ გაუჭირდება. კარგი, დიდი მადლობა და იმედი მაქვს პრემიერ-მინისტრი ან ვინმე ხელისუფლების წარმომადგენელი უპასუხებს თქვენს განცხადებას. თამარ კორძაია საუბრობდა პირდაპირ ეთერში.